მოგესალმებით, მეგობრებო, სუმიდა დღეს ვითამაშებთ Roblox და თამაშ სახელად ბოქსინგის სიმულატორი, თუმცა მოიცავს უბრალოდ გეტყვი. ბოქსინგი ქვია უბრალოდ თამაში. ბოქსინგ და ბეტა უწერია. ბოქსინგ ბეტა, ბეტა ვერსია ჯერჯერობით ახალი გამოსული ის თამაში. და მოდი ვნახოთ რა ხდება. უპარაკუნთებზე ვარ. ცივრიუსული დაკუნთულები ვართ, მოკლედ და ერთიანს დავაჭერთ. ოა, ბრძოლის რეჟიმში გადავდივართ. შეგვიძლია ესევე ჩხუბად ვიყაცებს და დაგვაკიდებენ ეს სახით პიდაპირ. კარგი, მოდი გავარკვიოთ ახლა როგორ გავაკეთოთ, რომ არ მოკლედ ხოლმე ესე მარტივად. კაი, ცოცხლი დაბალი მაქვს და აქვს შოპის ამბები, როგორც ხედავთ. აჰა, იასოს ვაჭერთ, უყიდულობთ ა პიდაპირ. მაგრამ 725 იყეს. მაგ 0 დოლარი ჯერ. კაი, როგორ ვიშოვო თული? აქ გვაქვს ტურნირები, მე დაიმატებაო. აქ ვიღაცა მოთამაშე, World Dofini ვიღაცა. აქ სავარჯიშო არის, ოპა, ნახოთ. სავარჯიშოზე, ოპა, რა სიგი ჟეხმები ადევს კიდევაც. ვა ვა ვა, გაუნგრია ყველაფერი. რამე გვემატება? ეს რა არის? რა წერია? რა შეება? რაღაცა რ წერი და რატორი 0. კაი. ა თსოხოთოკ. ა რს ვაჭერ იცილებთან. აუ არა, რაღაცა უნდა შეიოს ძალა და მე უფრო ძლიერად ვთყავ. კაი, წეხა ჩავიდეთ, აქ რა გვაქვს? ხელები გვაქვს. ეს გვაქვს დაყენებული, კაი. გასაგები კიდე რებია. აი ისე ნახეთ, ფოტოების ამ PVP ონზე. ა PVP შეგვიძლია გავთიშო და ვიღარ დაგვარტყავენ. შენიურია. წავიდა. ამას ვურტყავთ ისე. ჰოპ, ჰოპ, ჰოპ. და რაღაცა აცილება როგორ? აი ეს 20 არის აცილება. ქთი მარცხნივ იცილებ, ეთი მარჯვნივ იცილებ. შიო, ზადა, ყველაფერი მზადა არის ესე იგი. კაი, წავედით საბძოლელად მაშინ. აქ ფულის ამბები გვაქვს, გასაგებია და აქ არის რინგი. დამარცხებული გამო. აუ 1400-იანია. აქ 600-იანი და 400-იანი. კაი, მოდი შემდეგი მე ვიქნები მაშინ. ნახოთ აბა რა შეძლებენ ესენი. თუ არ შეიძლება ესე. კაი, მოდი სხვა ადგილი ვნახოთ. 1000-იანია ეს. აუ, ვიღაცა დაანძლიერებიან. კაი, მოდი დაველოდები აქ. იქნებ შეიძლებაოდეს რომ მე შემიშოს. ოუ, ტელეფონებით არის ინესე, ნახეთ ან წერია რითი თამაშობენ. ძალიან მაგარია, გმაჩვენებელი როა, მე კომპიუტერით არა ის მაუსი ჩანს. ნახოთ რა იქნება. ოპა, 600-იანმა განადგურა 400-იანი. შემიშებენ ეტა? თუ ისევ გაცოცხლება და ისევ გითამაშებს. აა, რამდენი რაუნდი იქნება ჯერ? ალბათ 3 რაუნდი იქნება. კაი, ნახოთ აბა კიდევ. სხვებთან არის ნეტა ადგილი? გონი არ არის. აკეთ საერთოდ ჩა 3-0 მოუგო იმან. და всё? სამომდიო? ხო, სამომდი როგორ ჩა. კაი, მოდი შევიდე. ოპ, ეგ არის, შევიდი. მალე შედი 1000-იანო, ეგ არის. ეი, მე თამაში თვითმე. ნუბი ვარ, 400-იანი ვარ. კაი, აჰა, არ მითამაში. აა, მე მინდოდ. აუ, სამომდე უნდა ვიდეს იმე რომ მორჩის. ოპ, აკეთ ვითამაშოთ. 600-იანი მაგარია. წავიდა. წავიდე ჩუბობანა. აჰა. წავიდე. ოპა, აუჩილე. ოპა. ოპა. კაი, ფრილად. დი, არა, არა. რა ხდება? დახლილი ვარ. როგორ დავისვენო? კაი. როგორ უნდა დავისვენო? რაღაცეთ იმ სიცხლის იმატებს ის. რაღაც დავიჭირო. თუ რა არის? ვა! რაღაცეთ უნდა დავისვენო. არა, რაღაცეთ უნდა სიცხლე მოვიმატო, როგორ ქნა არ ვიცი. რაღაცა გილაგი სიცხლე უნდა შევივსო. დასაკეთებს ნედა. შენუბში. ოპა. რიმაკ. ავაცილი რესტარტ ხმა. გადაუბრუნა ვაცილი. აუ, რა ცოტა სიცხლე თუ გავარტყი. გონი გავარტყი და ძალიან ცოტა სიცხლე ქონდა. სპეისით რამე შემასვი. აა, სპეისითა ისა ბლოკის დაყენება. კი? ჰოპ. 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 კონდი. მოდი. მოდი. ოპა, შევისეთ. შევისეთ, შევისეთ. ვერ გვირტყავს. ჰოპ. ჰოპ. ეგ არის კაია. დგავართ. რ. ვა. ავაცილი ისევ? კაი, შევისეთ. ვისებით, ვისებით, ვისებით. ვისებით. ვიწეთ თან თან ვეპარებით, ვეპარებით. ოპ, ხო, ხო, ხო. ხო, კაია, კაია, დაუმუხამე, დაუმუხამე.
გარიშ, გამანადგურე 600-იანი $5. $5-ში შევწალე ამდენი. ხა, თუ მოგიწამოთ, ლაიქები არ დაგავიწყეთ და შემოგთავაზეთ ხოლმე შემდეგ ვიდეოებსაც აუცილებლად ამ თამაშზე. თუ მოგიწონებათ, ყველა ვარიანტში ლაიქებთ. ოპა, 6. კიდე რის დავაჭერე, მაგრამ ვერ დაარტყა ძლიერად. რატომღაც ძლიერად ვეღარ დაარტყე ხარუმ. ვა, რა ხდება? გამთიშა. მალე. ბლოკი მალე. ოპა. გარის. 2-2-ია, ხათაობ რა დაიძაბა სიტუაცია, ჩემი кай პრომოტომში ახვდი. ტელეფონით რო რეალოთ უჭერს მაგიტო. ოპა. ვა! რომ ხილა დავაკელი რუთი ხათაობ წამებში გამონადგურე. $10 ისე. ვა, ჩემი მაგარი ჩავატარი ხახნა. ლაიქები ყველა ვარიანტში. ყველა ვარიანტში ლაიქები. წავიდა დავდგეთ აბა კიდე. ნოდი, ნოდი, ნებისმიერი ძმაო. ისეთი მაგარია, რომ 1000-იანსაც დავამარცხებ. მოდი, მოდი, ძმაო. მოდი, ბრეთ. გეშინია, ბრეთ. მოდი, დამიდიქით რა ვიმე. ოპა, ოპა, 1000-იანო, მოდი, ჰე. დადიქი. მოდი, დადიქი რა. ოპა, ძლივს 1000-იანს ინაოდე. ოპა, აი დაიძაბა. ოხ, ჩიმი კე. ხუბა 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 დაუია ოპა დავიღალეთ დავიღალეთ ოპა ნახი 1000-იანს ვანადგურე პრომო თამაში ავხდი ვა ოპა გარი 1000-იანი დავაგდე. სერიოზული ამბები ჩავატარე, წავიდა. 1164-იანთან მე 400 მაქვს სკილი. ის მაქვს 400 მაქვს გამოცდილება. უახ, თან ჩამარტყა. ძალით მელოდებოდა რომ ბევრს ბევრი ჩაერტყა ვეჭველი. ხობა. ხობა. მოდიაკ. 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 ოპა. ფარის სანდაბალი აქვს უკვე. დიახ. ოუ, რა და ძლიერად ჩავარყინა ხი, რა ცოტა დავუტოვე. გადაობ, ცოტას და მოუგებდი. ძალიან ცოტა დამაკდა. ოპა. მოდიაკ. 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 მე რა რო 1000-იანი ხარ, ჰა? მე რა რო 1000-იანი ხარ. ოპა. Я всё висенет, висенет. Висенет, висенет. Висенет, агарусенет. Агарусенет. Висенет, висенет, висенет. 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 Агарусенет. Опа, висенет. Опа, эри. Эгари. Тота. Тота дарча. Эгари. Шевцелит. 2-1. Халхну, магари дацбули амбебия. Лайкები გვინდა ყველა ვარიანტი შემოუგოთ. Давайте. Хоп. ხოპ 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 გაიმთხილათ ხოპ ხილათ ხოპ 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 სუპერ დარტყმა ხოპ ოპა გამონადგურე განადგურებულია დიო რუთიო ჩავარტყი მე და განადგურდა უკვე იდი ეგარის 1164-ის გამონადგურე აი ქით კომპიუტერით არის ვიღაცა შეიძლება იმასაც წავაგო მაგარი იყო ეს სერიოზული ამბები ახლა გაბრაზებულია და ჩემი მოკლავდა რინგის გარეთ უნდა ხარ მომკლას მაგრამ არ ფიგანო ო დაბლც არის რაღაცა ამბო აი ვარჯიში შეიძლება აი სკილი მგონი ამით რომ მოიმოტო შეგვარება ოპა რა მეხდება? გაი. სტრინსი რა არის? გაი, ვერ დამღამეს არის. ფოტოები გვაქვს რაღაცა. ლისტვის არ ვიცი. პივპი არ მინდა ჩართვა.
აი სკილი როგორ მოვიმატო, ეგ მაინტერესებს. ეს მაგალითად რატო არის ეტო ჩანს? ზო გავაკეთე ზედ მხარე. აქაც არაფერი ჩანს ისეთი. კაი, შოპი ვნახოთ, აბა. ყველაზე ბანზი რომელი ეს აღეს 1000 იყეს. გონი აქედან იწყება, ხო? აიქიდან ალბათ. აუ, არა, 815. 1000 რაღაცა. როგორ გავიგებ ყველაზე დაბალი რომელი რაღაც დებილოთ აფასები. ვა, კაცუკის რა მაგარია. ოკეი, ფიდბექის დატოვებო. ა, უკრაინის უფასოთ მაგარია. რამე ძლიერია უფრო? არაფერი აქ. განსაკუთრებული არაფერი. რეკოლორ ა ფერი შეცვლა შეიძლება უბრალოდ. კაი, კონფი მიყოს. ესენი ძვირებია, აი 700. ოპა. ყველაზე აქეთ არ აღერს. აქეთ ძვირდება. მოგე 700 დაბალი არა მგონი. რაღაც ჯობით ვერ ხედავ რა მე 700 დაბალს. კაი. ძართულიც არაფერი 700. მაგრამ რაღაც პროჩი რთულიც არის კი. აი 400 მაქვს სკილი, აი სკილი მინდა მოვიმატოვე. როგორ უნდა მოვიმატო, მაგრამ თო ინტერესებს. უბრალოდ უნდა ვურტყო ვითო? აი ნახე რომ ვურტყო რაღაც ენერგია მემატება მაღლა. ყვილოთ მეჩალი. ე, პივიპი ჩართულიო? როგორ თო მაგდო? ონზე რატოა? თვითონ თიშება პივიპი? ხო. რაგინი ბეთ. კაი, გათიშვილი პივი. გათიშვილი მაგ პივი. შო, წავედი, დავდგეთ ახლა სადმე ისევ. მაგრამ მის არის რა, აი სკილი როგორ მოვიმატო, საინტერესო. ძალიან ბევრი ნოვითამაშო. ესენი, აუ, რინგზე შესვლა გეზარება. დამოდა მიდექი, მოდი აბა გოგონი, დამიდა, აუ, ტელეფონით ესეც. შეიძლება მაგითო არ მიდგება კომპიუტერთო. ჰეი, 600 იენო, მოდი. აუ, დამიდიქით იმე, რატო გეშინია, ჩემი კაი. აი ეს მეორე მაღალ რანკიანებისთვის არის იქით. აა, რანკების თამაში თუ გინდა აქ უნდა ითამაშო. რანკი სისტემაც არის ალბათ. მოდით, ჰე. 1000-იანი მოდი რა, დამიდიქი. ოპა, 2000-იანია. წავიდა. 1567 აქ და კომპიუტერითა. აუ, მაგას მაინტერესა იქნება. რამდენ წამში დამაგდებს? ჯერჯერობით დიდი არაფერი. ოკეი. ოკეი. დაწებულია. აუ, რამდენი ხანია ნახე ბლოკით? აუ, ამდენი ხანი მეთამაშება ბლოკით. სუ ბლოკით ოტო მეთამაშები გამწარებული. ნუ ბლოკს არ იხსნის არანაირად. ჩემი კაი. ამდენი ხანი ბლოკავება. იფსებს. აჰ. შენი ნახე როგორ დაბლოსის ხელი ჩამიყვანა. რაკაცნაირი სერვიზული მეთამაშია ე. აუ, სუპერი შევივის, ედა აღარ მოასწარი. მაიმუნი ვიღაცა შემხვდა, ის ძალიან კარგად თამაშობს. ერი არ მაქ, ოა, თავიდანვე აქ ერი, წავიდე. ოპა. ოპა. შე, ისენებთ. ოპა. ოხ, ორივე ძანტაბლზე ვართ. გარის 1567-იანი დავაგდე ხახნო, ლაიკი ყველა ვარიანტში. ძიან სიგიჟე იყო. დავიდა. რასაკეთებ ძმა? რასაკეთებ ჩემი კაი? რასაკეთებ ჩემი კაი? ყვილად გაქცვა ექსკილები. ყვილად გიწერი ექსკილები.
ყვილად გიწერი ეგ სკილები. 2-1. გადო, ბრატ, ყვილად უწერიათ მართლა აი. როგორ დაიწერეს ნეტა? ანე დაიწე დახაკული გა შენი თამაშია ბრატ. ძე ანე დაიწერე. ა დანჩამარტყა, დანჩამარტყა. ვაი მე ცუდგიში ვარ. კაი, არ გიწერიათ ყვილად? მაპატიე რო გითხარ წინსი ყვილად გიწერიათ. თური არ გიწერეთ ყვილად, ბაზარი არ არის. აუ, რო ჩერდებით, ისიც იმატებს კარგად ცეცხლის. არა! 2-2. ოხ, ჩემი კაი გადამწყვეტი ბრძოლა. არა მგონია მოგო ძალიან კარგია. ძალიან კარგია თავის საქმეში. აბა. ოხ, ბუკი. ბრონი გამიჩიშა ვაფშე. გამძლეობა, გამძლეობა მჭირდება. წავიდა. გამძლეობა, გამძლეობა. მიდი. მიდი, კიდე. არა! გამინგრია სახე. მოკეთა ხო? მოდი დავასრულოთ ამით აი ესეთი განგრეული სახით. იმედი მაქვს მოგეწონათ. თუ მოგეწონათ ლაიქები არ დაგავიწყდეთ. 1500 ლაიქი და შემდეგი ნაწილის გამოვამთამაშე. შეხვდებით შემდეგ ვიდეოებში. ნახვამდის.